Credit Suisse-ის აქციონერების ბოლო შეხვედრა დაძაბულ ვითარებაში წარიმართა. Ზოგიერთი ცრემლსაც ვერ იკავებდა. Ათეულობით აქციონერი პროტესტს გამოხატავდა იმ არასწორი მენეჯმენტის გამო, რომელმაც კომპანია გაკოტრების პირას მიიყვანა და რომლის შედეგადაც მას ახლა მისი კონკურენტი კომპანია UBS-ი გადაიბარებს. მე 10,000 შვეიცარიული ფრანკი დავკარგე. ეს ბევრი არაა, თუმცა არც ცოტა. ეს თანხა ჩემი ოჯახისთვის ბევრს ნიშნავდა. შეხვედრის დროს ბანკის თავმჯდომარე იძულებული გახდა ბოდიში მოეხადა. ჩვენ გსურდა ჩვენი მთელი ენერგია და ძალა ჩაგვედო ბანკის გადარჩენაში. ჩვენას ვერ მოვასწარით. მარტში განვითარებულმა მოვლენებმა ჩაშალა ჩვენი გეგმები. ეს ჩემთვისაც ძალიან მტკივნეულია. ამისთვის გულწრფელად გიხდით ბოდიშს. ბოდიში მხოლოდ მცირე ნუგეშია მათთვის, ვისი აქციებიც გაუფასურდა. სკანდალებმა, არასწორმა გადაწყვეტილებებმა და რისკების საეჭვო მენეჯმენტმა მხოლოდ ბანკის რეპუტაცია კი არ შელახა. ყველაზე ცუდი ის იყო, რომ 5 წლის განმავლობაში მისი აქციების ღირებულება 90%-ით დაეცა.